Karagöz Municipalitetis sopel Tamaraşenşi sağzao infrastrukturis moçqoba daiçqo samushaoebi regionebshi gansakhortselebeli proyektebis fondisa da adgilobrivi byudjetis tanadafinansebit mimdinareobs, romlis ghirebulebat 381000 lars sheadges. Jamshi dagegmilia 1 kilometramde gzis safaris moçqoba. Shida Kartlis sakhmelnitsipo rtsmunebuli Mikhail Shaqulashvili rtsmunebulis pirvel moadgilestan Simon Guliadantan da Karagöz Municipalitetis mertan Zaza Guliashviltan ertad samushaoebi შავების მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო. Შიდა ქართლის რეგიონში დაიწყეთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების სეზონი. Კერძოდ, ზამთრის პირველი ნახევარი გამოვიყენეთ იმაში, რომ ჩავიბარეთ ძველი პროექტები, ჩავატარეთ ახალი ტენდერები, დავაპროექტეთ ახალი პროექტები, მათ შორის საგზაო ინფრასტრუქტურა. Та როგორც კი ამინდმა საშუალება მოგცა, მაშინვე დავიწყეთ აი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა. Ახლა ვიმყოფებით კარელის რაიონის სოფელ თამარაშენში, სადაც ეწყობა შიდა საუბლო გზები. პროექტი დაფინანსებულია როგორც რეგიონალური ფონდის მიერ, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტისგან. Შესაბამისად ამ პროექტზე დაიხარჯება 400000 ლარამდე თანხა და გაკეთდება კილომეტრამდე გზა. Დაიწყო ქარელის მუნიციპალიტეტში ასფალტირება, კერძოდ სოფელ თამარაშენში დაიგება 900 მეტრაზე მეტრი მეტი მონაკვეთი და მოსახლეობისთვის ეს მონაკვეთი არის ძალიან პრიორიტეტული, იმიტომ რომ რაიონის ცენტრთან არის დამაკავშირებელი, ასევე საბავშვო ბაღთან და სკოლასთან, ამბულატორიასთან. Მოსახლეობას გაუმჯობესებს ყოფით პირობებს და მოსახლეობა კარგად ხვდება ასეთ წამოწყებულ ყველა კეთილ საქმეს და კარგ საქმეს. მიმდინარეობს სოფელ თამარაშენში და ფცარში ორი სოფელია ერთ პროექტში გათვალისწინებული გზების რეაბილიტაციის სამუშაოები. ამ დროს მიმდინარეობს თამარაშენში უკვე ვიწყებთ ასფალტის დაგების სამუშაოებს თანანადროულად ფცარშიც ვემზადებით. Და სადღაც ორი თვის განმავლობაში მაქსიმუმ დავავთარებთ მთლიანად აღნიშნულ სამუშაოებს. Ხალხი კმაყოფილია, ყველა მიესალმება, რომ კაპიტალური გზები გაკეთდება. Ამ დროს მიმდინარეობს ასფალტის დაგებისთვის ვემზადებით, აგერ ვახანა მოვიდა და ვიწყებთ ასფალტის დაგებას. Კარგი გზა ყველაფერში დაგვეხმარება. Мишула, мошула, суптат гайлис бавшвис дидиц და ადამიანისა. Ну, чуди гза იყო თავისთავად ცხადია, ეხლა დღესდღეობით უკვე კეთილმოწყობილი ხდება გზაცა, სოფელიცა, მეორე რამე გაკეთდა სოფელში.